ომის ვეტერანების გაფართოებული შეხვედრა ჭადრაკის სასახლეში ტერიტორიული მთლიანობა შეღავათების აღდგენის საკითხი და სამომავლო გეგმები. ეს საკითხები განიხილეს შეკრებაზე, რომელსაც ომის ვეტერანთა სხვადასხვა გაერთიანების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ომის ვეტერანთა პრობლემების მოგვარებაზე ხელისუფლების ინიციატივით შექმნილი სამუშაო ჯგუფი იმუშავებს. სამთავრობო ინიციატივა შეკრებაზე მისულმა თავდაცვის მინისტრმა გაახმოვანა. თემაზე გიორგი მანჯავიძე მუშაობს. ვეტერანების შეკრება გაიმართა ჭადრაკის სასახლეში. საინტერესოა ის ფაქტი, რომ აქ შეიკრიბნენ სხვადასხვა ვეტერანთა კავშირის წარმომადგენლები, მათ შორის იყვნენ სპირობითად რო ვთქვა ზვიადისტებიც და მხედრიონელებიც. ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ესე შეიკრიბნენ ერთობლივად. მათი ეს გადაწყვეტილება გამოწვეული გახდათ იმით, რომ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ ერთობლივი ძალებით უფრო მეტად შეძლებენ საკუთარი პრობლემების მთავრობისთვის გაცნობას და საკუთარი პრობლემების მოგვარებას. ძირითადად ამ შემთხვევაში საუბარია ვეტერანთა სოციალურ პრობლემებზე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ფორუმზე დაგეგმილი მისვლა არ ჰქონდა თავდაცვის მინისტრს, რომელიც დაუგეგმავად გამოცხადდა ფორუმზე და ვეტერანებმა თავად მას პირადად წარუდგინეს ის სურვილები და მოთხოვნები, რომელიც მათ გააჩნიათ. უახლოეს პერიოდში დაავალა პრემიერ-მინისტრმა მთავრობას, რომ მომზადებული იყოს წინადადებების პაკეტი, სადაც აუცილებლად ჩვენი ვეტერანების წარმომადგენლები ჩაერთვებიან და ქვეყანა ფასობს იმით, თუ როგორ ეპყრობა, როგორ ექცევა, როგორ ინახავს საკუთარ ვეტერანებს. სამწუხაროდ ეს ამ კუთხით საამაყო საქართველოს არაფერი არ აქვს, თუმცა საამაყო ვეტერანები გვყავს და ის ადამიანები, ვინც საკუთარი ჯანმრთელობა და თავი გაწირეს ქვეყნისთვის, უნდა იყვნენ შესაბამისად დაფასებული. არა ვარ ჩვენ დაფასებული. არა ვარ. არც ერთ რომის ვეტერანს არ დაუფასეს. ეს გამოიხატა იმაში, რომ ყურადღება არ მიგვაქციეს, არ მოგცეს არსად დასაქმების საშუალება, არ მოგვაქციეს ყურადღება და არც გაითვალისწინეს ჩვენი აზრები, რაც იყო მიწოდებული მთავრობის მიმართ. მოთხოვნები ჰქონდა ბევრი, მაგრამ არ არის არაფერი დაკმაყოფილი. უფრო კონკრეტულად და დეტალურად, თუ რა პრობლემები აქვთ ვეტერანებს და რა საკითხების გადაჭრას ითხოვენ, ამას უკვე ჩვენს სხვა საათიან სიუჟეტში შემოგთავაზებთ. მადლობა, ეს გიორგი მანჯავიძე იყო.